ნებისფერი სმარტი გინდა, ქრისტი? კი. ოთხი ნაწილი მაქვს, ეხლა ოთხი ნაწილის სურათი მანქანის. კაი. თუ გამოიცნობ სახელებს თუ მეტყვი, მაშინ გიყიდი. კაი. სამს მაინც თუ გამოიცნობ, ოთხიდან სამს. პირველი ნაწილი. ეს არის დისკი. DVD დისკი? არა. გორბლისის არის რა. რა ქვია? არ ვიცი რა ქვია. აი რა ფუნქციას ასრულებს მითხარ და ჩაგითვლი. ესე ტრიალ. რო გაჩერდეს. აი ეს ხუნდებზე არ მეუბნები. ანუ ჯამში რა ფუნქციას ასრულებს? რო დატარმუზდეს და იაროს. ოკეი. ეს რა არის? სად არის ახლა მითხარი? კაი, გაგიმარტივებ, ანუ ბორბლებს და რა, ანუ ბორბალს ეხება. სუპორტებია? რა სუპორტები, ქრისტი? ეხლა წინასწარ აღარ ჩაგითვლი, იცოდე. არა, კაი, რაც კი არ ჩამithვლი. იმიტომ წინაზე იყო სუპორტები. იჭერს. ის სუპორტებს იჭერს, ესე. გითხრა, აი, კაი, დაახლოებით რას იჭერს? სუპორტებს ესე იჭერს. აი ამას რა თუნდა სმარტი. კაი, ეს არის ნაკანეჩნიკები. რა არის? კონკრეტულად მარჯვენა ნაკანეჩნიკია ეს ახლა. შემდეგი და აი ძალიან მარტივი სპეციალურად ჩემთვის ავარჩიე ქრისტი. ლოპატკა? რა ლაფატკა, ქრისტი, დაფიქრდი რა არის, აი რა შეიძლება იყოს. ჩემ მანქანაზე რაზე, აი სად გინდა? რა ტორმოზი ქრისტი, დააკვირდი, პლასმასის არის გეტყვი. პედალი? პლასმასი. დაიცა, ვიცი, ბენზინს რაც უნდა ჩაასხა, იმისია. ოუ, ჩემი რა ბენზინი ამას მანქანა რა. არა, დაიცა, არა. ელემენტების ის რო არის, რო აგდე. რა ელემენტების ის, ქრისტი? გამსახურია ეს. არა. აბა რა არის? სამი წამი გაქვს. 1 2 3. არ ვიცი რა არის, რა არის? კაი, დაიკიდე. ნუ ეს არის საბუქსირე ხუფი. და აი შემდეგს თუ გამოიცნობ, აი პირობას გაძლევ, რომ აუ რაღაცა ისეთი იქნება. სმარტს კი არა, აი რავი, გელენვაგენს გიყიდი. კარგი. აი ეს რა არის? თურმე ეს ის არ არის მე და შენ რო გამოვცვალე ეს? შენ რა შუაში ხარ? მეც გეხმარებოდი, რას ქვია რა შუაში ვარ, მე არ გეხმარებოდი, კლუჩებს არ გაწვდიდი? ეს რა არის? ბორბალთან ახლოს არის? კი, ძალიან. აპორნი დისკი ამაზე მაგრდება, ვიცი. ზუსტი სახელი თუ არ იცი, მათ მარც არ გიყიდი. სამამდე ვიწვრი, 1 2 3. მორგვის საკისარი, ქრისტი, რა უნდა? რად უნდა ვიცოდე ეგ მორგვის საკისარი რა არის? მე ხო ვიცი რასაც ნიშნავს რა, მორგვის საკისარი. დაწერეთ კომენტარებში, აი ამას სმარტი რა თუნდა. როგორ არ მინდა, მერე რა რო ერთხელ ხეს დავეჯახე ტარების დროს. კაი.